კამპანია შეგეხება პოლიტიკური პარტიებისგან წინა საარჩევნო პერიოდში ქცევის წესების დადგენას ითხოვს. საგანგებო განცხადება კამპანიის წარმომადგენლებმა დღეს გააავრცელეს. განცხადების მიხედვით საარჩევნო პროცესში მონაწილე პარტიები უნდა შეთანხმდნენ რამდენიმე პრინციპზე, მათ შორის არ დაუშვან საკუთარ მომხრეთა მხრიდან აგრესიული ან დესტრუქციული ქმედებების განხორციელება ან წახალისება. უზრუნველყონ საკუთარი აქტივისტების მხრიდან კამპანიის წარმართო პოლიტიკური ეთიკის ფარგლებში. ასევე უზრუნველყონ საზოგადოების და შესაბამისი სამსახურის წინასწარი ინფორმირება მათ მიერ დაგეგმილი პარტიული ღონისძიების თაობაზე და ასე შემდეგ. მადრესაში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუკოშვილი. დაგომშვიდობისა თამარ, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. როგორ ხედავ, კამპანია ადრე იბრძოდა რაღაცების მოსაპოვებლად, ეხლა ცდილობთ, რომ რაღაც მშვიდობა ჩამოვლოთ პოლიტიკურ პარტიებს შორის. როგორ გამოდის ეს ამბავი? იყო გამოხმაურება თქვენ შეთავაზებაზე? მოგესალმებით. ჩვენ ნამდვილად ვფიქრობთ, რომ იმდენად ცუდი ფორმა მიიღო წინა საარჩევნო პროცესებმა, იმდენად ცუდად ვითარდება მოვლენები, ხედავთ არა მხოლოდ მაგათად კანონის დარღვევებს, არამედ ხედავთ ძალადობას წინასაარჩევნო კამპანიის პროცესში და თან სამწუხაროდ რაც უფრო შორს მიდის პროცესები, კიდე უფრო მძიმე და მძიმე სურათს ვიღებთ. ანუ ნამდვილად ჩვენთვის არის შემაშფოთებელი ეს სურათი და ვფიქრობთ, რომ ყველა შესაძლო საშუალება უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ ეს დაძაბულობა, რაც არსებობს, განიმუხტოს, გადაიზარდოს თემატურ დებატებში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პოლიტიკოსები დაიჯდნენ მათი პროგრამების შესახებ, სახებ მათი გეგმების შესახებ ისაუბრონ, რომ ტელევიზიების დიდ ნაწილს არ აქვს საერთო დებატების სისტემა, მეორე ნაწილში აღარ დარჩა და კაბელი რომ ეთერში გავიდეს, ანუ წარმოგიდგენთ. ხო, ჩვენი კამპანიის პირველ მეორე ეტაპზე, შუალედ ორ ეტაპზე მივახცეთ იმას, რომ მასკერის პრინციპი ამოქმედება და იმედი მაქვს, რომ ძალიან სწრაფად ამოქმედება, ანუ ყოველდღე ველოდებით ჩვენ პრინციპში არჩევნების დღის გამოცხადებას და შესაბამისად ჩაირთვება უკვე ეს მექანიზმი. რაც შეეხება ტელევიზიებს, მათ უნდა შექმნან ფორმატი, ანუ ამ კამპანიის გამოცხადებისთანავე ყველა საერთო მაუწყებელს ექნება ვალდებულება, რომ დებატების ფორმატი შექმნას. და ასეთი ფორმატი აუცილებლად უნდა შეიქმნას და უნდა გადავიდეს ამ რეჟიმში ეს პროცესი აუცილებლად. უნდა აიღოს სახელმწიფო მერტის მხრივ ვალდებულება, რომ და ხელისუფლება ვალდებულება იმაზე, რომ კანონი არ იქნება შერჩევითად გამოყენებული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქამდე რასაც ვაკვირდებოდით, დიდწილად ეს იყო შერჩევითი კანონიერება და შერჩევითი მართლმსაჯულება, ბევრ შემთხვევაში ჩვენ ნახულობდით, რომ ისჯებოდნენ საკმაოდ კაცრად, მაგალითად გარკვეული ჯგუფის წარმომადგენლები, პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები და შესაბამის რეაგირებას ჩვენ ვერ ხედავდით, როდესაც მაგალითად მართველი გუნდის მხრიდან დარღვევებზე იყო საუბარი. ამ შემთხვევაში საქმეობა, თამარ, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ თქვათ თავისი მომხრეების რაღაც ისეთი აგრესიული ხმედებები უნდა აღკვეთოს, ხო, პირდაპირ თქვათ, რომ ვიყოთ ობიექტურები თუნდაც, ოპოზიცია ჯერჯერობით არავის არ დაძლევს და არავის არ წმს. ჯერჯერობით შეიძლება მათაც დაიწყონ რაღაც გარკვეული ეტაპზე, გამორიცხული არაფერი არ არის. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ოპოზიციაზე მიდის მუდმივად ზეწოლა, ეს თავდასხმა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ოპოზიცია ძალიან წნარად შეუძლია გიპასუხოთ, რომ ჩვენ რომ მოგმართავთ, ჩვენ თანახმოვართ, მაგრამ სად არის ხელისუფლება? ხო, კარგი არის, ასე თუ გიპასუხებენ, მაგრამ ჯერ ასეთი პასუხი არ მიგვიღია და ველოდებით ასეთ პასუხს, იმიტომ რომ ჯერ არავისგან არ მიგვიღია ასეთი გამოხმაურება. ამიტომ და სხვათა შორის ერთის მხრივ ხედავთ ნამდვილად იმას, რომ აგრესია არსებობს და ყველა ერთმანეთს აბრალებს, იმიტომ რომ ხელისუფლება ამას აბრალებს ოპოზიციას, ოპოზიციას ამას აბრალებს ხელისუფლებას. ნუ ფაქტი არის, რომ გარკვეული მაგალითად საჯარო მოხელეები ნამდვილად იყვნენ ჩართული ამ პროცესში, ზოგიერთ მათგანს დაეკისრა კიდევაც გარკვეული პასუხისმგებლობა, ზოგს არ დაეკისრა. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ფაქტი არის ის, რომ არის სერიოზული დაძაბულობა და ამ დაძაბულობის განმუხტვაზე ყველას ეკისრება პასუხისმგებლობა. ანუ მე ვფიქრობ, რომ მათ შორის ოპოზიციას მათ უნდა გადადგას გარკვეული ნაბიჯები იმისთვის, რომ უზრუნველყოს, თუ კი არის ეს შესაძლებელი, უზრუნველყოს მათ მომხრეებში აგრესიის განმუხტვა. თუმცა უფრო ლოგიკური ხო არ იქნება, თამარ, რომ თქვათ, მიმართვა გაკეთებულიყო ხელისუფლების სახელზე, არა მომხრეების დაშოშმინებაზე, არამედ პოლიციამ შეასრულოს პოლიციის ფუნქცია. დაირღვა წესი, ვიღაცამ ქვაისროლა, ვიღაცამ ვიღაცას მუშტი დაარტყა, აგრესია გამოიჩინა, დასჯადია ეს ქმედება. დააპატიმრეთ, მიიყვანეთ სასამართლოში, სასამართლომ გამოუწეროს რაც ეკუთვნის და დავსაჯოთ და დამთავრდება ეს ყველაფერი. კი, ეს არის ის, რაც ჩვენ მილად ვაკეთებთ, ხო? ანუ ეს არის ჩვენ ალბათ ადევნებთ თვალს ჩვენს განცხადებებს და მაყურებლებისთვის. კი, მაყურებლებიც ალბათ ყოველთვის რეაგირებთ ჩვენ ისეთ შემთხვევებზე, როდესაც ხედავთ გარკვეულ დარღვევას, როდესაც ხედავთ, რომ სახელმწიფომ გარკვეული ან თვითონ დარღვევა რაღაც ან რეაგირება უნდა გააკეთოს რაიმე დარღვევაზე, ამიტომ ამას ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვახორციელებთ. მაგრამ ფაქტი არის,
რომ ის მოცემულობა რაც არსებობს, ის საკანდობლო ჩარჩო რაც არსებობს, არ არის ეფექტური, ხო? კანონი არსებობს, ხელისუფლება მოქმედებს, მაგრამ არ არის ეს ეფექტური, მაინც გვაქვს ის მოცემულობა, რა მოცემულობაც გვაქვს და სულ უფრო მძიმდება ეს, ხო? ანუ ეხა გამოითქვა ხელის თვითონ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გამოითქვა გარკვეული ინიციატივა, რომ ასე ვთქვათ, რა თითქოს გადაიტვირთოს პროცესი, რაღაცა შეთანხმება მოხდეს, ყველა მხარემ აიღოს მეტი პასუხისგებლობა პროცესზე და ყველას ეკისრება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველას ეკისრება, მათ შორის ოპოზიციას, რა თქმა უნდა ძალიან დიდწილად ხელისუფლებას, მაგრამ მათ შორის ოპოზიციასაც ეკისრება თავისი წილი პასუხისგებლობა, ყველამ გადააფასოს, ვთქვათ, ის მოცემულობა, რა მოცემულობაც გვაქვს და რაღაცა ისეთი უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მზაობა გამოიხატოს იმისთვის, რომ და დაფიქსდეს ყველა მხრიდან იმისთვის, რომ კონსტრუქციულ რეჟიმში ჩატარდეს და მშვიდობიან რეჟიმში ჩატარდეს. პირველ რიგში ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მხრიდან. ნუ მივიღეთ, გვაქვს მზადყოფნა, შევთანხმდით, ხელი მოვაწერეთ ერთობლივ დეკლარაციას. არა, პირობითად ვამბობ. მოდი, თქვათ მოხდა ყველაფერი ისე, როგორც თქვენ გსურთ, როგორც თქო თქვენ განცხადებაშია ნათქვამი. თქვენ რაღაცა ტექსტიც დაიწერე, ყველაფერზე შეთანხმდნენ, ყველანი მოაწერეს ხელი, დიდი შეთანხმება მოხდა და მეორე დღეს ისევ მოხდა ისაც მოხდა. ეს ქაღალდი, ეს უბრალოდ ქაღალდი ამ შემთხვევაში. ასე კანონი, რომელიც ირღვევა და იმაზე არ არის რეაგირება და ჩვენს დეკლარაციას რა ფასი აქვს კანონთან შედარებით. ანუ ეს შეთანხმება რატო არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ გარდა საკანონმდებლო ჩარჩოსი ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ნება, პოლიტიკური ნება, რომელიც ყველა მხარემ უნდა გამოიჩინოს. ჯერ ეს ერთი ხედავთ იმას, რომ შეთანხმება ასეთი მარტივი არ არის, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური პასუხისგებლობა ყველა მხარისთვის, ხომ? ერთი არის რომ თქვათ ვამბობთ, რომ ესევე აგრძელებთ და მეორე არის რომ ვიღებთ ყველა პასუხისგებლობა საზოგადოების წინაშე და არა ისევე როგორც საერთაშორისო საზოგადოების წინაშე აფიქსირებს ყველა მხარე თავის მზაობას, რომ ეს პრინციპები შეასრულოს და ამ პრინციპებზე ხელის მოწერა ნიშნავს აღიარებას იმისა, რომ დარღვევები იყო, ხო? ანუ ესე რაღაც თითქოს არავის არ შეუხედავს, მაგრამ ოდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ ძალადობ აღარ მოხდება რაღაცა კონტრდემონსტრაციების ორგანიზება, ეს ნიშნავს, რომ ხდებოდა, რომ თუ ამბობთ, რომ შევასრულებთ რეკომენდაციებს, რომელიც ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით არის, ეს ნიშნავს, რომ ხდებოდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. თუ ამბობთ, რომ აღარ მოხდება მოსყიდვა ამორჩევლის, ეს ნიშნავს, რომ ხდებოდა აქამდე ამორჩევლის მოსყიდვა და ასე შემდეგ. ამიტომ, ხო, ამიტომ ესე მარტივი არ არის ამაზე ხელმოწერა, იმიტომ რომ ეს არის პასუხის, ეს არის ერთის მხრივ აღიარება და მეორის მხრივ ეს არის პასუხისმგებლობა, ძალიან სერიოზული პასუხისმგებლობა, კიდევ ერთხელ ცხადად დაფიქსირებული საქართველოს მოქალაქეების წინაშე, ამორჩევლების წინაშე და საერთაშორისო საზოგადოების წინაშე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ შესაბამისად, ესე მარტივად ხედავთ, რომ ვერ ხდება ეს შეთანხმება, იმიტომ რომ თავდაპირველად რაღაცა გამოითქვა სურვილი, ამას მოყვა რაღაც ესეთი ორგვაროვანი პასუხები, შემდეგ ჩვენ შევეცადეთ, რომ უფრო ცხადი გაგვეხადა ეს ყველაფერი და არ ყოფილიყო ცალმხრივი, იმიტომ რომ არ არის სწორი, როდესაც ერთი მხარე თავაზობს დანარჩენებს თამაშის წესებს, ეს ასე არ უნდა. ანუ ამ შემთხვევაში ნაციონალურმა მოძრაობამ შესთავაზა სხვა მოთამაშეების წესები, 4 პუნქტი, რომელზეც უნდა მოხდეს შეთანხმება, მაგრამ ეს ასე არ შეიძლება. თუ არის შეთანხმება, ყველა მხარემ უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ შეთანხმების ჩამოყალიბებაში, ხო? ანუ ჩვენ ერთად უნდა დავწეროთ, რაზე ვთანხმდებით და შემდეგ უნდა მოვაწეროთ ამას ხელი. ანუ ასეთი არის სურათი. ვინაიდან თქვათ, პარტიებს აქვთ ერთმანეთთან ძალიან დაძაბული ურთიერთობა, სწორედ ამიტომ და ჩვენ ვართ ასე ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია რომ ვიყოთ მედიატორები, მაგრამ ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ვაკვირდებით პროცესს, რომლებიც ძალიან კარგად ვიცით რა პრობლემები არსებობს და დღეს გავრცელებულ დოკუმენტში ჩვენ ავსახეთ ყველა ის საკითხი, რომელიც ნეგატიურ გავლენას ახდენს საარჩევნო პროცესზე და შესაბამისად შევთავაზეთ პარტიებს, რომ ეს არის ის საკითხები, რომელიც თუდად მოქმედებს გარემოზე და გთავაზობთ, რომ ამაზე შეთანხმდეთ სწორედ და ვინაიდან კომუნიკაციის პრობლემა არის, შეგვიძლია რომ ამ კომუნიკაციაშიც დავეხმაროთ ჩვენ პოლიტიკურ პარტიებს. იმედი მაქვს, რომ ზაობა იქნება გამოთქმული ყველა მხრიდან, ჯერჯერობით არ მიგვიღია რაღაც საჯარო განცხადება. განცხადება გააკეთეთ, ეხლა რა რეჟიმში მუშაობთ? თქვენ გააკეთეთ განცხადება და ელოდებით პასუხს, თუ რაღაც უკვე მიდის პროცესი მიდის პოლიტიკურ პარტიებში? არა, არ მიდის პროცესი. მართალი რომ გითხრათ, რაღაც თავიდან სხვანაირად წარმოგვედგინა, რომ წავიდოდა ეს პროცესი, მაგრამ ეს მოულოდნელად გაკეთდა ეს ნაციონალური მოძრაობის კანონი. მაგრამ არ აქვს ახლა ამას მნიშვნელობა. მთავარი არის, რომ ველოდებით ჩვენ მხარეების მხრიდან გარკვეულ, ალბათ მათაც ჭირდებათ ჩამოყალიბება, იმიტომ რომ ჩვენი დოკუმენტიც ისეთი არის, რომ მარტივად ხელმოსაწერი არავისთვის არ იქნება, იმიტომ რომ როგორც მეაუნიშნე, ეს ნიშნავს სერიოზული პასუხისგებლობის აღება საზოგადოების წინაშე, ეს ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რაც კანონით არსებობს, ამის მიღმა კიდევ პოლიტიკურ ნებას დამატებით აფიქსირებენ პოლიტიკური პარტიები, რომ დაიცავენ ამ პრინციპებს. ჩვენ განვახორცელებთ მონიტორინგს ამ პრინციპების შესრულების და ყველა დარღვევაზე, თუ კი ვინმეს მხრიდან დაფიქსირდება ამაზე, ძალიან
ძალიან სერიოზულ რეაგირებას გავაკეთებ. ამიტომ მე მესმის რომ გარკვეული დრო ჭირდება პოლიტიკურ პარტიებს. ჯერათ რომ შესაძლებელია ამის ხელმოწერა, რა ის გულს მე ფიქრობ რომ როგორ წარმოგიდგენთ რომ ყველა უნდა შევკრიბოთ ერთად დავსვათ, დაიწყონ განხილვა პუნქტობრივად. ან რამდენ დროს წაიღებს ეს ან ფიქრობ რომ საუბარი არის რამდენ წამ დავისაუბროთ საუბარი არის ორ ძირითად მოთამაშეს ხო ანუ არ არის 220 პარტიაზე რამდენ რეგისტრირებულზე არამედ არის ორ ძირითად მოთამაშეს საუბარი პოლიტიკური პარტიების ნაწილი ამ თქვენ მოსაზრებას არ გაიზიარებს ძირით ხოლოდორზე კი შეიძლება მაგრამ თუ ეს ორი ვერ შეთანხმდა მაშინ გამოვა რომ შეთანხმება ჭირდება ქართულოსნებას და ერთ ნაციონალურ მოძრაობას პრინციპში ასეთი მოცემულობა არის ძირითადად შეიძლება ასე საკითხი ჩვენ ასე ვხედავთ იმიტომ რომ დადაბულობა ამორ შორს არის ყველაზე მეტად ისეთი გამწოდა ამორ ჯგუფ შორის დაძაბულობა იწვევს პრობლემებს წინასაარჩევნო პერიოდში. შესაბამისად ისინი უნდა შეთანხმდნენ, მთავარი აქტორები იქნებიან ისინი. ჩვენ ეს არ არის ის რაზეც ვამბობთ რომ თქვათ აუცილებლად ეს საკითხები უნდა იყოს ასახული, ჩვენ ვამბობთ რომ ამას ვთავაზობთ ჩვენ პარტიებს, იმიტომ რომ ჩვენ ეს მიგვაჩნია მნიშვნელოვან საკითხებად, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მათი შეთანხმება არის და ისინი უნდა ჩამოყალიბდნენ მაგალითად ამ პუნქტებიდან, რომელ პუნქტზე თანხმდებიან, დამატებით თქვათ რას ამატებენ და რას ამ აკლებენ მაგალითად ამ ჩამონათვალიდან. რა თქმა უნდა, ეს საბოლოო ჯამში მათი შეთანხმების საგანი უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ ამან ძალიან დიდი დრო არ უნდა წაიღოს, იმიტომ რომ თუ ეს წაიღებს ძალიან დიდი დროს, არანაირი ეფექტი ამას აღარ ექნება, იმიტომ რომ ეს არის რაღაც პრაგმატული ნაბიჯი თქვენი მხრიდან და მართლა და ჯერად და იმედი გაქვთ რომ მოხდება ასეთი ტიპის შეთანხმების მიღწევა თუ ეს ამ შემთხვევაში არის გარკვეულწილად საკუთარი როგორ უნდა თქვა ეს მე ჩემი გავაკეთე მე ჩადე უბრალოდ არა ასე არ არის ჩვენ ეს ჩვენი მხრიდან არის პირველ რიგში ისეთი ფორმით მოხდა შეთავაზება ამ შეთანხმების რომ თავისთავად რაღაც გარკვეული ჯგუფებისთვის მიუღებელი იყო ეს ფორმა და შესაბამისად შეიქმნა საფრთხე რომ საერთო შეიძლება ასეთი შეთანხმება ვერ შედგეს. ამ დროს ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს შეთანხმება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჭირდება, საზოგადოებას ჭირდება, ქვეყანას ჭირდება რომ ასეთი შეთანხმება მოხდეს. აი, ახლა რაღაც ზოგად ფილოსოფიური მასში მინდა გადაყვანა. ქვეყანას ჭირდება შეთანხმება, პოლიტიკური პარტიები უნდა შეთანხმდნენ, რომ წესიერად მოიქცევიან. აი, არ არის ცოტა სასაცილო მდგომარეობა არის, ქვეყნის მდგომარეობა არის. არის ძალიან სამწუხარო. ეს არის ძალიან სამწუხარო ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ შესაძაც არის კანონი, არსებობს კანონმდებლობა და კანონი უნდა იყოს ეს წესები და არავისთვის არ უნდა იყოს კიდევ დამატებითი რაღაცა შეთანხმებების საჭირო, მაგრამ ასეთ შეთანხმებების საჭიროება არსებობს, ხედავთ, იმიტომ რომ მიხედავთ იმისა, რომ არსებობს საკანონმდებლო გარემო, ვერ უზრუნველყოფს, არ არის უზრუნველყოფილი ქვეყანაში მშვიდობიანი, კანონიერი, სამართლიანი წინასაარჩევნო გარემო, არ არის ასეთი, ანუ შესაბამისად რაღაც დამატებითი ღონის ძებები არის საჭირო. ანუ ეს არის, ჩემთვის ეს არის სამწუხარო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ გარკვეული ნება არსებობს და ჩვენ გვქონდა საუბარი გარკვეული პერიოდით ადრე მაგალითად სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან და ჩვენ ხედავდით რომ ასეთი საუბრის და ასეთი შეთანხმების მსაუბა არსებობდა, რა თქმა უნდა ჩვენ კონკრეტულ პუნქტებზე არავისთან არ გვისაუბრია, მაგრამ მსაუბა იმისა რომ გადაიხედოს არსებული ვითარება არსებობდა და ძალიან მისასალმებელი არის ეს, რომ ყველა აცნობიერებს იმას რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს, თორემ ძალიან ცუდად ვითარდება მოვლენები. მოდი ესე ვთქვათ, რომ ეს შეგეხება გარკვეულწილად დაამტკიცა, რომ მათ შეუძლიათ ეფექტურად ლობირება იმ იდეების, რომლებიც საკუთრივ მეტნაკლები ეფექტურობით, იმიტომ რომ ვთქვათ, პრესის წარმომადგენლები მაინც და მაინც მასშტაბის იმ ვარიანტით არ აღარ თმაყოფილები, მაგრამ ნუ ერთი კონკრეტული საკითხით არ ვარ კმაყოფილი, რომ არჩევნების დღეს შეიძლება ეს გაიქცეს. თუნდაც ეს საკმარისია, ხო, მე იქ იყო კიდე ბევრი პრობლემა, რომელიც იქ რაღაც 25% უნდა ფარავდეს ტერიტორიის და ასე შემდეგ. ესეც არის. არის გათვალისწინებული იქნება. ხო, მაგრამ ეს რაღაცები გადაკეთდა, გამოკეთდა. მაგრამ ამ შემთხვევაში თქვა, თუ კი არ გამოვიდნენ კონტაქტზე. მე რა იქნება თქვენები ჯაპირებს რაღაც უფრო ფართო კამპანიის გაშლას და საბოლოო ჯამში ერთ-ერთი ვინ შეიძლება პოლიტიკოსი აიძულოს რამე გააკეთოს ეს არის მოსახლეობა რომელსაც ესენი ამურჩევოს უზრახია. დიახ. ყოველას მეტი ამურჩეველი ითხოვს რაღაცას მით უფრო ადვილად სრულდება ეს. კი, ნამდვილად ვაპირებთ. ჩვენ ფიქრობთ რომ ჩვენ არ დავიწყებდით ამ პროცესს რომ არ მიგვაჩნდეს რომ ეს არის მნიშვნელოვანი, ჩვენ მართლაც მიგვაჩნია რომ ასე არ უნდა მიდიოდეს არჩევნო გარემო, ეს არ არის ჯანსაღი პროცესი და არ შეიძლება რომ არაჯანსაღ გარემოში მივიდეთ არჩევნებამდე. და ჩვენ გვჭირდება რომ იყოს ჯანსაღი პროცესი და ჯანსაღ პროცესი ჭირდება ის რომ ყველა
მხარემ და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ხელისუფლებამ, მაგრამ ყველა მხარემ და ყველა პოლიტიკურმა პარტიამ აიღოს თავისი წილი პასუხისმგებლობა და სათანადოდ შეასრულოს თავისი მოვალეობები და შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ ამაზე ძალიან ფართო დისკუსიების გაშლას. ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ საკითხებზე იყოს დისკუსია, ამ საკითხებზე იყოს მოთხოვნა და შესაბამისად პოლიტიკურ პარტიებს ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ, რომ გარკვეულ ეტაპზე მოუწევთ ამ შეთანხმების მიღწევა. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს თუ ვად დროში ძალიან გაიწელა, ეს უკვე არაეფექტური იქნება. ამიტომ არ ვიცი, მე მაქვს რა იმის იმედი, მე არც ვფიქრობ, რომ ჩვენ მოგვიწევს ასე ვთქვათ ესე სერიოზულად რაღაცა დამატებითი მოთხოვნები. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ხვალ მაგალითად, იმიტომ რომ ჩვენ გვიან გავაკეთებთ დღეს მაგ პრესკონფერენცია და უკვე დღის მეორე ნახევარი იყო და შეიძლება ამით იყო გამოწვეული, რომ მომხმარებლები არ ყოფილა. კი, ახლა დამატებით, მადლობა ამ შანსისთვის. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ასეთი სერიოზული ძალისხმევის ჩადება იმაში, რომ პარტიებმა თქვა რაღაცა მზაობა გამოხატონ, არ დაგვჭირდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთის მხრივ თქვა ნაციონალური მოძრაობისგან უკვე გამოითქვა ეს სურვილი პრინციპის დონეზე, მართალია, მაგრამ სურვილი უკვე გამოითქვა. მე დარწმუნებული ვარ, რომ წესით ქართულ ოცნებასაც უნდა გქონდეს ასეთი მზაობა და შესაბამისად ველოდებით, ჩვენ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ დარწმუნება მათი იმაში, რომ შეთანხმება საჭირო არ დაგვჭირდება, ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს გარკვეული დროის დახარჯვა იმაზე, რა ეწერება შეთანხმებაში, მაგრამ ამაზეც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი დროის დაკარგვა არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ჩამოყალიბებული და შეიძლება რომ რაღაცა ელემენტარული კორექტივების შეტანით და რამდენიმე საკითხზე დამატებით შეთანხმებით ეს იქნება მარტივად მიღწეული. ამიტომ არ გვაქვს ჩვენ იმის მოლოდინი, რომ ეხა თვეები ან კვირები უნდა ვხარჯოთ იმას, რომ დავარწმუნოთ პარტიები, რომ შეთანხმება საჭიროა. ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუბოშვილი იყო შენ სტუდიაში. დიდი მადლობა გადაცემის შემდეგ ნაწილში კიდევ ერთი განცხადების შესახებ. ამჯერად უკვე მედიის მხარდასაჭერად, მედია გაერთიანება სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა დღეს მთავარ პროკურატურასთან ტელეკომპანია მაესტროს მხარდასაჭერად სიმბოლურად თეფშების აქცია გამართეს. მადრისაში მედია გაერთიანების წარმომადგენელი საინფორმაციო პორტალის 4G-ს დამფუძნებელი გია იაკობაშვილი. Reclamation.